ყოველწიგნი თუ ფილმი ჩვენ ბასესთანეთ ხშირად გვისაუბრია ამ თემაზე, ამართლებს თუ არა წიგნის ეკრანიზაცია მაყურებლის მოლოდინს? ეს ყველაფერი გელოდებათ ბასა ჯანიკაშვილის რუბრიკაში იმედის წიგნები. მოდი ბასა. მოვდივარ. ბასა როგორ ხარ? ბასა, წავიდეთ უღრან ტყეში ამ არაჩვეულებრივ კონცერტებზე? აუცილებლად, რა კარგი მუსიკა იყო, ისეთ განმაწყოთ ადებითად, რომ დიდი მადლობა. ბაბუნა, ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ, მადლობთ, ძალიან კარგი იყო. დიდი გაძლევა. არის ხანდახან მუსიკა, რომელსაც ვერ იგებ და არის ხანდახან მუსიკა, რომელსაც სიტყვი რაით ჩემთვის არის დაწერილი. ხო არის ესეთი მუსიკა? და ირაცნაირად რომ მოგხმედეთ. და არის ესეთი შენია ჯაზი. ჯაზი ძალიან მიყვარს, ყველანაირი ჯაზი მიყვარს, განსაკუთრებით ძიმე და ასე ვთქვათ, ეს სხვა თემა იყოს. გამართახმახო. მივესალმები თქვენს მაყურებელს, ჩვენს მაყურებელს, ჩვენს მაყურებელს, მრავალ ჯამი არ გუგუნებდეს სა. დღეს მართალია დილა დაიწყო პატარა მიწისძვრით, მაგრამ იქცენი, ჩვენ ვერ ვიქცენით. სიმართლე რომ გითხრათ, მე და ჩემი პატარაშვილი თამაშობდი და მიწისძვრა უკვე იყო დაწყებული დილის 7 საათიდან. ჩემ სახლში მიწისძვრა არის ხომ ბავშვი რომ დახტის და მეც რომ დავსდევ და ასე რომ ვერაფერი ვერ ვიქცენ სიმართლე. ჩვენ დღევანდელ ასე იგი გადაცემაში გვინდა ვისაუბროთ წიგნებზე და გვინდა ვისაუბროთ კინემატოგრაფიაზე, ეკრანიზაციაზე ამ წიგნების. მადლობთ. ეს ძალიან ძველი და ესეთი მტკივნეული თემა ბევრი ჩვენი მაყურებლისთვის, იმიტომ რომ არის წიგნები, რომლებიც ჩვენ წაკითხული გვაქვს და შემდეგ ფილმს ნახავთ და გვაქვს ხოლმე საშინლად უმწეობის განცდა, მაშინელი უმწეობის განცდა, რომ ეს თურმე რა გადაუღიათ, ხო არის ეს? და ძალიან ძალიან იშვიათად, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში არის წიგნი, რომელსაც წაიკითხავ, ან წაკითხული გაქვს, ნახავ ეკრანიზაციას და იტყვი რომ ნუ კიდევ შეიძლება თქვა რაღაცა, ხო? მაგრამ აი წიგნი ჯობია. შენ ძალიან კრიტიკულად ხარ განწყობილი. ეს თემა ეკრანიზაციების მიმართ სხვადასხვა. ხო, იმიტომ რომ იცით რა არის. არის ეს ზოგი ეკრანიზაცია ჯობია და ამაზე ვისაუბრებთ. ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ, დღეს გვაქვს დრო, რაღაც მე მგონი 40 წუთი გვაქვს თუ არ ვცდები, ესე მითხრა ჩვენმა პროდიუსერმა. უი, რასლა პარა. თინა მითხრა ჩვენმა პროდიუსერმა თინა. შემიშალა, ხო იცით ეს? გვაქვს დრო. მარტულის დავძახე თინა და იმის მე არ ველაპარაკებ. შოდა თინას ვეძახე ახლა ჩერებ. კარგით, მოდი მოვიწვიოთ თომარი, ხალბატონი თინა თინა, ჯიშვილი ხალბატონი თინა თინა. არაჩვეულებრივი თომარი გვყავს, დია, ხნობზანდი. მოგესალმებით. თინა ყაჯრიშვილი გახლავთ რეჟისორი, მოგზანდით თუ შეიძლება. არაერთხელ ყოფილა ჩვენ ის თომარი. ასეა. ტელეკერები, კინოპროდიუსერი, ენა მიყევოთ. კინოპროდიუსერი. და რატომ თინა? იმიტომ რომ თინას შეხება აქვს თანამედროვე კინოსთან, კინოს წარმოებასთან, ის იღებს ფილმებს, იგი იღებს ფილმებს და კარგ ფილმებს და მართლაც კარგ ფილმებს და ესე იგი აპროდიუსერებს კიდევაც, არის პროდიუსერი. და ჩვენ როდესაც ეს თემა რომ მომწიფთა და ჩვენმა სხვა ეთული მომაწოდა ზედმეტ სახელად თინა. ეს რა ქვია? იდეა. იდეა რომ მოდი გავაკეთოთ ეს თემა, საინტერესო და მე დავთანხმდი მართლა კარგი თემაა და თინას დაურეკე შევხვდი და ვისაუბრე დაახლოებით საათ ნახევრი 2 საათი ამ თემაზე, მაგრამ დღეს გვაქვს ჩვენ 40 წუთი როგორც ვიცი, ესე არ გვაქვს. არ გვაქვს 40. ეხლა მეუნებით ამა? კარგი, გასმელოთ. ამიტომ დავიწყოთ. კარგით, არის თუ არა, მაგრამ კითხვებზე გადავალ, მაშინ რომ უფრო დაქოქო, იმიტომ რომ თემას თუ არ დაქოქო, არაფერი არ გამოვა, ხო ეს? დაიქოქო მე მგონი. მოდი პირველი კითხვა ესეთია, ყველას გეკითხებით, მათ შორის ჩვენ ზვირფას თომას, და როდესაც ნახავ ფილმს, ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ რომანი უკვე წაკითხული ხარ? აი თქვენ გამიგეთ. აი თინა. თინას დავუთ. პასუხი ვერ იქნება მანდ რომ ან კი ან არა, მაგრამ ძალიან ხშირად ჯობია რომ ფილმი მაინც ნახო, რომ ტექსტს თუ ვერ ეზიარები, ახალი ავტორი გაიცნო, რომელიც თავის შეხედულებას გაგაცნობს ამ ფილმზე. და თუ ეს გაგიჩენს სურვილს, რომ მე შენს გახდე ლიტერატურ წერილის თან ავტორი, ეს არის ნუ მიღწევა, რა თქმა უნდა. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ მე რომ ნახო, თქვა და ჩვენმა შვილებმა და რომ ნახო მე ბებია ელიკო და ელარიონი, ნიშნავს, რომ ეს საკითხულია. ესეც არის ვერის აიხომა და ჭირიათ შემთხვევები, როდესაც ეკრანიზაცია გიღვიძებს ინტერეს სურვილს, რომ შემდეგ დაუბრუნდე წიგნს. ხო, წაიკითხავ წიგნს და თუ იცი რომ ამ წიგნზე არის გადაღებული ფილმი, სიამოვნებით უყურო. მე პირადად მე მაგალითად მქონდა ესეთი პერიოდი, რომ ვეძებდი ასეთ წიგნებს, რაზეც იყო მე ეკრანიზაცია, იმიტომ რომ ფანტასტიკური იყო ჩემთვის, რა თქმა უნდა, ჯერ ვკითხულობდი წიგნს და მე როგორი წარმოადგენაც ჰქონდა, მაინტერესებდა როგორც კონკრეტულმა რეჟისორმა როგორ დაინახა ეს წიგნი. პროდიუსერებმა ეს კარგად იციან, რომ წიგნს
ანუ პროდიუსერები ეძებენ თავიანთი ფილმისთვის უკვე არსებულ აუდიტორიას და მათ ეციან რომ ამ წიგნს ყავს თავისი მკითხველი, რომელიც აუცილებლად დაინტერესდება, მათი 100% თორა დიდი რაოდენობა, რომ ნახოს აბა როგორი ეკრანიზაცია და ადაპტაცია მიიღეს ამ წიგნსა. იმიტომაც ხშირად ბესტსელერებზე იღებენ ფილმს. ყველა ბესტსელერზე თითქმის როგორც წესი ნაკეთია უფლებები. ასევე არის შექმნილი ხა ჯეიმს ბონდი, ყველასათვის ცნობილი, ესე როგორც Marvel Studio მუშაობს ამაზე, ბეჭდავს კომიქსებს, მე კომიქსის მკითხველი ავტომატურად ხდება მათი მოლოდინი. ანუ ეს იციან, რომ მკითხველს იჭერენ იქ და მე გადმოყავთ უკვე დარბაზებში. აპროპირებს. ესე იგი წინასწარ კონკრეტული აუდიტორიისთვის იქმნება, მაგრამ ასევე არის, რომ ისეთი ლიტერატურა შეიძლება გახდეს ავტორის რჩეული, რაც ესე დადგმული სცენარით არ არის გავითარებული, უბრალოდ რეჟისორს გაუჩნდა სურვილი, რომ გახდეს თან ავტორი ამ წერილის. კარგით, ერთ წუთს დავკარგავ აი ამ თემას, გავაგრძელებ თინას თემას. ეს არის წიგნი ამბოხის გზა, რიჩარდ ეიცის, აი ესე გამოიყურება ეს წიგნი. დიდი ხანია მინდოდა ამ წიგნზე საუბარი და აი ამ თემიდან გადავზრდი ახლა წიგნზე, იმიტომ რომ ბევრს აქვს ეს ნანახი, ეს ფილმი დარწმუნებული ვარ. ეს თამაშობს კეიტ უინსლეტი და ლეონარდო დიკაპრიო. ეს არის ამბავი, როდესაც ოჯახი, რომელსაც ყავს ორი შვილი, ესე იგი ამერიკული ასე ვთქვათ, თითქმის განხორციელებული ოცნების სანიმუშო მაგალითები არიან და გადაწყვეტენ, რომ შეცვალონ თავიანთი ცხოვრება. უბრალოდ ქალი გადაწყვეტს, ქალს ქვია ეიპრილი, გადაწყვეტს, რომ შეიცვალონ, მოდი წავიდეთ პარიზში. ესეთი იდეა და ქმარიც დათანხმდება და გადაწყვეტენ, რომ წავიდნენ პარიზში და შემდეგ მთელი ამბები ხდება, როგორ ვერ წავლენ ასენი პარიზში, ყველაფერს არ ვიტყვი, იმიტომ რომ რატო ახსენე ეს წიგნი. ფილმი მძიმეა, მაგრამ წიგნი არის, არ არის უფრო მძიმე. წიგნი არის ძალიან ფსიქოლოგიური წიახსვლები ამ ქალბატონის, იმიტომ რომ ეს წიგნი რო გამოვიდა, რა უცნაურია, 12000 ეგზემპლარი გაიყიდა. ეს არის 50-იანი წლები. რაღაც გაგებით, როგორ წავიკითხე ამ რიჩარდ ეიცის ნაწილობრივი ბიოგრაფიაც არის, იმიტომ რომ მასაც შეემთხვა ასეთი ამბავი, რაც ამ წიგნში და ფილმში ხდება. ესენი ერთმანეთს ემთხვევა სიუჟეტი და ფინალიც და ერთი ყურადღება მინდა გავამეხოთ თემაზეც გადავალ. მოდი ვახსენებ, ეკატერინე სუმბათაშვილია თარგმნელი სულაკაროს გამომცემლობა. მაგალითად აი სცენა ეხა, რომელიც ჩვენ ვთხოვით პროდიუსერს მოენახა, აქ არის სცენა და კითხოს გამოვადნობ ეხლა თინათემ. აქ არის სცენა, როდესაც აი ეს ახალგაზრდა, რომელიც მკურნალობდა თავის დროზე ფსიქიატრიულ საავადმყოფოში ელექტროშოკით და მაშინ 50-იან წლებში ეს ელექტროშოკი ეს წარმოუდგენელი წამებაა პრინციპში, ეს ხო მიღებული. ამაზე აღარ გავჩერდები რა იყო ეს. აი ეს ორი ქალბატონი, ეს ოჯახი, ქალბატონი და მამაკაცი, შვილია ამათი, მეზობლები და თხოვენ, რომ ახალი გამოსულიაო, კლინიკიდან უნდა რაღაც სოციალიზაცია უნდაო და იქნებ გაიცნოთო და აი ეს კაცი მოდის. ეხლა რატო უყვები ამას? წიგნში ეს ადამიანი რო წავიკითხე, მე წარმოდგენა გამიჩნდა, როგორი ადამიანი შემოდის და მინდა ვთქვა რეჟისორის სასახელოდ, რომ ზუსტად ესეთი ადამიანი წარმომადგენს. ზუსტად აი ესეთი მოშვებული ქცევით, ცოტა დიდი ზომის ტანსაცმით, ხო, ეს კოსტუმიაცვია ცოტა დიდი, თავისუფალი ქცევები აქვს და რაც თავარი ამბობს სიმართლეს. მაგალითად აი ამ კადრში ეუბნება, რომ თქვენ ერთი რამე გავიზნებოთ, უნდა იცხოვროთ ისე, როგორც თქვენ გინდა და არა ისე, როგორც თქვენს გარშემო უნდა საზოგადოებას. და აი ამ სიმართლის შემდეგ იწყება პრობლემები რა, რაც სიმართლეს ვერ გაუსწორებს თვალს ეს კაცი, თავარი პერსონაჟი. ჩემი კითხვა რაში მდგომარეობს? აბა, ამ შემთხვევაში მოხდა დამთხევა და მე წარმოვიდგინე ეს კაციც, ეს წვილიც ასეთი როგორიც არის, კარგად თამაშობენ და ძალიან მაგრად თამაშობენ. თუ გინდათ ვინც ხართ მსახიობი ან გინდათ გამოხვიდეთ მსახიობი, წაიკითხეთ ამბოხის გზა და მე ნახეთ ეს ორი დამასწარი ექთინგი ადამიანი. მე არ ვიცი ეს ანუ ყველა ფიქრი ხო ჩვენ ვიცით რაც ავტორს არ და როგორ თამაშობს ამას, ხო მეორე ის არის კითხვა. ისეთი მსახიობები არიან გასაგებია, მაგრამ აი გასა როგორ უნდა აუხსნა რეჟისორმა, როგორ უნდა აუხსნა ასე ვთქვათ მსახიობს ციგში, სადაც არის 20-25 გვერდი ფიქრი, რა უნდა ითამაშოს? ესე მარტივად ხდება თუ როგორ ხდება? ეს აი ეგ არის ზუსტად სირთულე, რომ ავტორს აქვს საშუალება, რომ ყველაფერი ასე გადმოცეს, სიტყვებით ახსნას, აი რეჟისორმა ეს ყველაფერი უნდა მოახერხოს სხვადასხვა საშუალებით. ეს პირდაპირ გაჟღერებული ფრაზები კინოში ძალიან ცუდია. და ესე იგი, აი მსახიობი, რომელიც აი ამ ყველაფერს შიგნით შეაქა, ეს ავტორისეული ტექსტის ქვედ შიგნიდან თამაშობს იმ ყველაფერს და ეს არის ძალიან კარგი შემთხვევა, როდესაც შენი როგორც მკითხველის და რეჟისორის, რომაც და დაემთხვა თქვენი ხედვა.
მაგრამ წარმოიდგინე რეჟისორი რა რამხელა რისკზე მიდის, რომ რამდენი მკითხველი ყავს, რამდენი წარმოდგენა შეიქმნა. Და ხშირად არ არის ხოლმე, შეიძლება ეკრანიზაცია იყოს კარგი, მაგრამ არ ემთხოვდეს კონკრეტული მკითხველის აი ამ წარმოსახვას, ხო? Და ძალიან დიდი პასუხისგებლობა, როდესაც ნაწარმოებს ანუ არსებულ ნაწარმოებს, ანუ უკვე შექმნილ წარმოდგენებთან, ამდენი ადამიანის გიწევს რეჟისორს. Და მსახიობიც საშინაო დღეშია, იმიტომ რომ ბევრი გმირი ჩვენ ვიზუალურად იმდენად წარმოგვიდგენია, რომ ახლა ანა კარენინა მაგალითად, ხო, ყოველს თავისი ანა კარენინა ყავს და ახლა რომელმა მსახიობმა უნდა შეძლოს, რომ ეს ტვირთი ატაროს. აი ამის შერჩევაც ურთულესია რეჟისორის მხრიდან, მაგრამ დიდ რისკებზე მივდივართ, მაგრამ ეს გარკვეულწილად აცოცხლებს ლიტერატურასაც. ბევრჯერ ვუბრუნდებით თემებს და იმის თქვა მინდოდა კიდევ, რომ ძველ წიგნი უბერებელი ამ შემთხვევაში, წიგნს არ ჭირდება განახლება, ანუ მაგრამ ეკრანიზაციებს ჭირდება ხოლმე. ანუ ჩვენ თაობას რა ფილმებიც გვიყვარდა, ჩვენ შვილებს რომ შევთავაზოთ, მათთვის ეს ახლა ცოტა მოძველებულია. და ამისთვის ხანდახან გვჭირდება, რომ თავიდან ანუ ბევრჯერ გვინახავს, ხო, რას იღებენ მეათეთ მერი პოპინს, ან თუნდაც ანა კარენინას, ან იმ ლიტერატურას, რომელიც ბევრჯერ ადაპტირდა. მაგრამ ახალ თავებს უკვე ახალი თხრობის სტილი უნდა შესთავაზოს რეჟისორმა. ესეც ძალიან დიდი რისკია, დიდ რეჟისორებს რო აქვთ გაკეთებული და შენ გიწევს აი თავიდან. ხო, თავიდან შეჭირდება შეასხმა ამ ყველაფერს, ასე რომ რთული პროცესია. არის კიდე ერთი თემა, აი თვითონ გადმოცემა, ესაც ვისაუბრეთ, ეს გაკვირეთ, იმიტომ რომ დრო იწურება და 25 მინუტი დაგვჭა. არის კიდე თემა, როდესაც იღებ დიდ ნაწარმოებს და აკეთებ, თქვა, კიდევ ერთხელ ახალ, ასე თქვა, რაც დინამ თქვა, ხელახალ რიმეიქს თუ როგორ ვქვია ძველ ბერძნულად და არის თემა, როდესაც ციგნის გამოსული არ არის, მაგრამ უკვე უფლებებია ნაკიდი. და იცის ავტორმა, კინოინდუსტრიამ იცის, რომ ეს რომანი ასე თუ ისე, როგორც წესი, ჩემი აზრით, ეს არამართლებს ხოლმე, იმიტომ რომ ჩემი აზრით. კითხვა არის ესეთი, რატომ არის ჩემთვის ესეთი განცდა მაქვს, რატომ ხდება ისე, რომ ამ ხელა განსხვავებაა წიგნს შორის, რომელიც არის აი ეს, მოდით ეს გავანებოთ, ჰამლეტი, უილიამ შექსპირი, რამდენი ეკრანიზაცია არსებობს, რამდენი დადგმა არსებობს, ხო? კინო ხო რაღაცა ყველაზე ესე კინო არის ინდუსტრია, სადაც ყველა ჟანრი ერთიანდება. ამაზე კომპლექსური თუ რამე არის შემისწორეთ. ამ ყველაფერია კინოში. ხატრობა, დრამატურგია, რეჟისურა, ბალეტი, ოპერა, მუსიკა, ხატრობა. ფანტაზიას მაინც ვერ ავსებს. აი მან ეხლა მკითხვა მაქვს, რატო ხდება ესე? თინა ნაწილობრივ გაქცა უკვე პასუხი. ხო, მაგრამ კიდე მაინტერესებს, რატომ არის კარგი რეჟისორს გადაუღია კარგი ნაწარმოებზე ფილმი და არ ვარგა? Ну, это химия самбаш. Марто химия, а ту техника, ту. Моди, ай Маркеси, მაგალითად, რამდენიმე ეკრანიზაცია არსებობს Маркесის, უდიდესი წერილის. ალბათ არის ისეთი ავტორები, ბოდიში რა შეწყვეტენ, ისეთი ავტორები, რომელსაც არ უნდა შეეხო და ეკრანზე არ უნდა გადაიღო. არის ისეთი ავტორები? ლიტერატურა არის ძალიან ლიტერატურული. მოდი, არ ვიცი სხვა ერთ როგორ თქვა, ხა Маркесის ტექსტის ადაპტაცია, რა ვიცი, კიდე კარგი რო არავინცა და კონკრეტულად 1001. ხო, მარტო წელი რო გადაიღო, ეხლა როგორ უნდა გადაიღო, მაგალითად მაკონდო, სადაც წვიმს 100 წელი წვიმს. რამდენი წუთი? ეს არის ალბათ 1 წუთი. გამოიხედავს, მე საათი დატრიალდება, ეხლა ჩემი მარტივი რეჟისორული გადაწყვეტით, მე რაღაცა ზამთარი მოვა, თოვლი და გაყვეთდება ფოთლები და გავიდა 100 წელი. ეს არის ის გვერდები, ის თავი. რაღაცა არის ალბათ ჩვენი გასაკეთებელი, მაგრამ რაც გაკეთებადია, მე მგონია რომ აი თინას ვეთანხმები, რომ ეს იმდენად ინდივიდუალური წარმოდგენები აქვს ადამიანებს იმ ციგნის კითხვის დროს და ისე კონკრეტულად აღიქვამენ თქვათ ანა კარენინას, ბრონსკის, იმას, რომ მე შეიძლება არ მოგწონს ეგრე. დაინახა თავისი ხედვა კონკრეტულ ფილმში. ხო, ან კაროთ, რა თქმა უნდა, ვიცი რომ ინდივიდუალური ეს შენი ფანტაზიები და შენ წარმოგიდგენია სხვანაირად. რეჟისორი მაგ შემთხვევაში და ძალიან რთულია ეს რამდენიმე სამყარო. და თუ არ დაემთხვევა შენი წარმოდგენები უკვე აღარ მოგწონს, მაგრამ არსებობს, არსებობს ეგრე. რომეო და ჯულიეტა მე მაგალითად მომწონს. არსებობს ეკრანიზაციები, რომლებიც ჯობია წიგნებს, ხო არის ასე? კი. არ არსებობს ეგეთი. ეგრე კონია. აი მე მგონია რომ მოდი აბა თინა ენტონი ბერჯესის მექანიკა ფოტოგრაფი მგონია რომ ფილმი კუბრიკის ჯობია. ეს არ არის ერთად ბევრი წიგნი, იცით რა, შეიძლება ცუდი ლიტერატურა არისო, მაგრამ არისო ისეთი საეტაპო როგორიც ფილმი და ფილმის შემდეგ ძალიან ბევრს გაუჩნდა სურვილი რომ ამ ლიტერატურას გაცნობოდა. და ნუ მექანიკური ფორტოხალი ხო დამთავრდა. რომელი თარგმანი გაქვს შენ წაკითხული? იცი რომ მექანიკური ფორტოხალი სრეგი არის მოგონილი ავტორი.
Filmiro nachot, auch jetzt. Film mit Kargia, was sagst du? Literatur hat auch jetzt Kargia. Rogor geht ja, da ist. Auch jetzt, Rogor hat ja. Amas sind halt nachher. Rogor hat es Kargia. Das heißt, da zwölf Bulli, Nacklebat, Rogor hat im Film schon Nacklebat. Ein Schellebat, da zwölf, da ein Problem. Aber Ratwar da zwölf, da kommt der erste Roman. Ein Magas gehen, ich zeig nicht, da zwölf, da ein Imas, der Trema der Litaubat, Rogor, ich hole es, ach, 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 Tavis Kadmusahadi, dann ein Pilsro Nachlob ist Zota Droschi, Chebaukan. Ein Magalitat, Kosa, was fantastische Organisation, Hakutagawa, Rassiomoni, Rokaketa, Dremte Schedevria, Mara. Mit Chemschus heißt die Trochner, ist Autslot Nacheda. Mistris, schafft der Trick in Zota Ukertulia, Assetit Hroba, Tempi, Tempi Scheizuala, Tabita. Anu, Ukak Cheba, Surul Rikim Tavidan, Roma, Mahamatauba. Ich habe sie auch am Tag. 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 Oh, es ist ja, Ozean, Ozean, Lepschiro, ich habe Films, da ist schon eine Requerana. Da probieren, Gerna Omari, da probieren, Merekide, Gakula Kebuli, Kide Ozdachin Metzel Gamule, Kide Films Roige, Kide Nicieri Tauba Gesdebada. Es ist ein Machtlabet Nereba. Magram, Mindau Kithoro, AS, Troba Romelis Magalitat, Mebe, Elgoda, Elarion, Gausho, Gadrevi, Chorma, Sagorana. Tina. Magalitat, ara ჩვეულებრივი ფილმია, ემოციური, ცემლი მოგადგება, იუმორით სავსე, მაგრამ ჩემი აზრით, არავის არ ეწყინოს, მაგრამ ჩემი აზრით რომანი უკეთესია. უკეთესია არ აქვია ეს არის. შეიძლება დღეს არ არის ის სიტყვა. ეხლა მაინტერესებს ახალთაობას გავსებულს თავში გაჯეტებით, გართობით და ასე შემდეგ, როგორ დავაინტერესოთ, როგორ მივიდეთ, ჯერ მივიცეთ ნოდარ დუმბაძის მაგალითად მებებია ედგოდა და თუ ჯერ ფილმი ვანახოთ და მერე იქნებ მივიდეს. Კითხვა კამათის გარეშე. Აი, ასე შემთხვევაში ნაცადოთ რომ იქნებ ლიტერატურით დავიწყოთ. Magram, tu es argamovita, film mein zwar nachot. Es ist die Schema. Magdanas Burgas, mein Gon, ja, halt, aber Films nach Haus da, ich sage, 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 Barbare, Rodis Mogad, Romel Gwerze Mogad, das Remlio, das Halian Interesson, Amdeni Khan, Erdaigive, Raub, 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 Amdeni Khan, Erdaig
ქართული ინდუსტრია. უცხოეთში ვიცით, გამოდის რომანი, რომანი გამოსული არ არის და უკვე შეცხიდულია, თუ ცნობილი ავტორია, მისი უფლებები და შეიძლება ის 30 წელს მერე გადაიღონ, ეს არავინ არის. საქართველოში როგორ შოუს ეს ინდუსტრია? საქართველოს ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე სურვილი მეგობრობთ ავტორებთან და კარგია, როცა თანამედროვე რეჟისორი და თანამედროვე მწერალი პოულობენ საერთო ენას და ის საინტერესოა ხოლმე ის მწერლები, რომლებიც იმ დროს თანამედროვეები იყვნენ და მაშინ თუ მოხდა მათი ეკრანიზაცია, კარგად ასახავს ხოლმე დროს, უფრო ახლოს არის ხოლმე ავტორის შექმნათან. ჩვენთანაც ესე პირდაპირ ეკრანიზაციები, ალბათ ნუ ყარაბახი, გასეირნება ყარაბახში. ეს ფილმი კი ქართული კინოსთვისაც საეტაპოა, იმიტომ რომ იქამდე იყო წყვეტა ფიზიკურად არ არსებობდა ინდუსტრია და აი ესე პროდიუსერმა და რეჟისორმა გადაწყვიტეს, რომ აი ეს ნაწარმოები უნდა ყოფილიყო, რითიც ძალიან დიდი ძალების მობილიზება მოხდა, რომ ეს ფილმი შემდგარიყო, მაშინ არც ტექნიკა იყო საქართველოში და ინდუსტრია ძალიან ცუდგოვარეობაში. და ყარაბახმა, აი მან მოხდა ზუსტად ის, რაც უნდა მომხდარიყო. კითხველი მოიყვანა მაშინ დარბაში და ამას მოყვა გაგრძელებები, რომ გამოვიდა ყარაბახი 2, ყარაბახი 3 და ეს არის, მე მგონი, ერთ-ერთი ბრენდი რო უწოდოთ, რომელსაც ყავს მაყურებელი. ეს თავარი გმირის დამსახურება თუ თვითონ ტექსტის პირველ პაროზე 2005 წელია. და სხვა ეკრანიზაციები შემიძლია გამოვხსნათ, მაგრამ სიმიდის კუნძული მახსოვს, რომ მოთხრო შატაიძის მოთხრობა, ნუ ბატონი ძაა. ინსპირაცია. თვითონ ცინცაძემ გადაიღო ნესტან კვინიკაძის ციგურზე. ანუ ხდება ეს, არ არის ეს პროცესი, რომელიც გვერდით დარჩა. ახლა ნინო ჟვანიამ პარადი, შეიძლება მეშლება სამსონაძის ეკრანიზაცია თუ სცენარი დაიწერა, შეიძლება მეშლება, მაგრამ ნუ კარგ ავტორთან ითანამშრომლა. ეს ჩვენ ძალიან გვჭირდება კინოში, როდესაც კარგი მწერალი კინოსთვის ან ადაპტაციას აკეთებს თავისი ნაწარმოებით. ესეც რა წარმოიდგეთ, რა კარგია, როდესაც ავტორ შეუძლია თავისი ლიტერატურული ნაწარმოები აქციოს და კინოსცენარის თანაავტორი. ხო, ნენეს მაგალითი სცენარი იყო მე-13-ი. ხო, მაგრამ აი როდესაც ავტორი მწერალია, უკვე გვიშდება ეს შექმნა. და მე ვფიქრობ, რომ ეს აუცილებელი პროცესია, თუნდაც ლიტერატურის პოპულარიზაციისათვის. აიმიტომ რომ კინოსაც არ ყავს დღეს ბევრი მაყურებელი, მაგრამ აი ეს ორი ხელოვნების დარგი რომ ერთმანეთს შეეშველოს ხოლმე და მოხდეს სხვა მაყურებელი წიგნისკენ, წიგნის მკითხველი კინოსკენ, მე მგონი ცუც არაფერ შევთავაზებ თავს. ძინა ქონიათ ესეთ შემთხვევა, რომ მოგწონებათ ფილმი, აქ ქონიათ წიგნი წაკითხული და გაგჩენიათ სურვილი, რომ მერე წაკითხათ წიგნი. კი, ქონია ასეთი შემთხვევა და ძალიან გაკურებული დარჩენილა ბევრ შემთხვევაში, რომ გამიგია, რომ ეს არის ეკრანიზაცია. აი გაოცებული, რომ რანაირად რო ეს ტექსტი. და ხშირად ყოფილა ტექსტი წამიკითხავს და თითქოს ისეთი არაფერი, რაც აქეთ. კარგით, ჩვენ საქართველოს კინოინდუსტრია მიუხედავთ იმისა, რომ გვაქვს ძალიან დიდი დაფინანსება, წარმოუდგენლად დიდი დაფინანსება, ეს არის 7 მილიონი ლარი წელიწადში. იმდენი ფულია, რომ ვერ ვასწრებთ, ხო, ვერ ხარჯავთ ამ ფულს, ვერ ხარჯავთ ამ ფულს. მიუხედავად ამისა, ჩვენი რეჟისორები იღებენ ფილმ წელიწადში, რამდენი ფილმი გამოდის? 2-3. 4-5, 10 ვთქვა, დავამრგვალოთ. დოკუმენტური, ანიმაციური, მოკლემეტრაჟიანი 10 ვთქვა, 10 ფილმი, 7 მილიონია. 7 მილიონში შედის ადმინისტრაცია, შედის თუ ავტორები, ციგნების ბეჭდვა, ჟურნალისტ პატარა გამოცემა შედის, ფესტივალებზე გაგზავნა, პრომოუშენი და ასე შემდეგ. რეალურად ფილმისთვის რჩება ძალიან ცოტა. ხო, ძალიან ცოტა. მე მგონი, მიუხედავად ამისა, პრაქტიკულად ფილმის ინდუსტრიას თუ ავიღებთ, რომ თეატრისთვის ეს შეიძლება ერთი თეატრისთვის ბევრი იყოს, 7 მილიონი ლარი და ჩვენ ვაპოვებთ კინოს. აი კინოინდუსტრია გულისხმობს სახიობები ან თელე შემოქმედებით თუ ტექნიკური თუ თეატრო ვეცი кайფი. ხო, რომანისტვის შეიძლება ხო, ფაქტი არის, რომ რაღაცა ქართულ კინოს აქვს იმის პოტენციალი, რომ ხო, შემოსავალიც მოიტანოს. წარმატებაც, აი, ახლა და ფაქტი არ არის, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში მართლა ბევრი ქართული ფილმი, მაგალითად დეა კოლუმბეგაშვილის ფილმი, რომელიც ახლა კანის თავად სელექციაში მოხვდა, ჩვენი კახა თამაშობს, იასუხიტაშვილი, რატიონელი, მოკლედ ძალიან კარგი ამბავია. ძალიან კარგი და კიდევ ბოლოს შედიხ
Or filmis shihar, mat sheni kuqana tu maqurebeli. Das shemtek da urtulest. Finas filmi tsarat. Finas filmi tsarat ka gamojobuli da kidi ert khramiz getu. Rato vaqsenet da armat sali ba khoshen. Badis. Am at filmshi. Ati filmi gulsua qala peri esegi. Dokumentori khatroli moklemetrajiani, animatsiori, sulmetrajiani. Vejibrebit kholme, imitoro konkursi da festivali shejibria. Winda Arguinda, Pilmeps, der Querneb, Somos Gadarebuliok, Eritrechi, Magalita, Saprangeti, Englisch, Sormozi, Germania, Samas Pumsta, Git Festivalebs, Titmis Holzels, Ertichan, Ori Kartule, Pilmea Home, Monatel, Aklasis Festival, Igira, Denovitari, Saprangeti, Germanita. Aserum, Shedegev, Stef, Man Sam zu Harot, Upromet, Adamias. Ան շեգիտել շեն կարտուլ լիտերատուրա, կինոտ սաշվոլ էվիտ միացովորդ։ Հոմա բերուլ կիտխատ ամչատակիմ այդ մոմա։ Սինասարպ կետքի մոյում զատիտք, հոմա ծիկ զգադայիղև դե պիլմս։ Արվիցի պաս, արվիցի պաս, Ես հարդուլիա ռոտեսաց ուկե արսել, այս թիտքոս խույս սամգարոշի շետի խարդա, ես ունա գայիտավիսոտը, իտեղ ուպրո գեմատեղա պասուղսիք կեպլովա կոնգրետուլի ավտորիս մի մարդ։